უსარგებლო სტატისტიკა. TSY's Gangnam Style-ის ოფიციალურ ვიდეოს YouTube-ზე 2,303,954,191 ნახვა აქვს. სოფლიოს მიერ Gangnam Style-ის სანახავად დახარჯული დროის განმავლობაში სტანდარტული ელექტროჩაიდანი 9,561,368,392 ლიტრ წყალს ააგებდა. საქართველოს გერმანიის მატჩზე სტადიონზე 7 ადამიანი შევარდა. თუმცგავსი ქმედება ასეთივე ტემპით გაგრძელდა და ნაკრების თამაშებისას მოედანზე მხოლოდ ამბროლაურელები შევარდებიან, ამბროლაურის მთელი მოსახლეობა მოედანზე 2148 წლის აგვისტომდე შევა. გიბრალტარის სრუტე ყველაზე ვიწრო ადგილას 14,300 მეტრია. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსუქანი ადამიანის დონა სიმფსონის წელის გარშემოწირულობის მქონე 4,931 ადამიანი გიბრალტარის სრუტეში მიჯრით რომ ჩავსვათ. სრუტე გადაიკეტება. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.